ანგარიშვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან გქონდეთ პასუხი. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ გველოდებით გულახდილ პასუხს. პირდაპირ საუბარი ეკატერინეს თემაზე. მაესტროზე. საღამშიდობისა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. რამდენიმე დღის წინ ეროვნული ფორუმი ირაკლი მელაშვილმა დატოვა. თუმცა არც თავად მელაშვილი და არც ფორუმის სხვა ლიდერები ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. კულუარული ინფორმაციით, მელაშვილი ეწინააღმდეგებოდა ფორუმის მიერ სახალხო კრების მხარდაჭერის იდეას და პარტიაში განხეთქილება სწორედ ამის გამო მოხდა. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ ფორუმის დატოვებას აპირებენ რევა შავიშვილი და ნოდარ ჯავახიშვილი, რომელიც სხვათა შორის ერთადერთი ადამიანია, ვინც ამ თემებზე კომენტარს აკეთებს. დღეს მასთან პირდაპირ საუბარი ქნება. გადაცემის მეორე ნაწილში კი ერთადერთი სკოლის ერთადერთი დირექტორი, რომელმაც დღეს ბრწყინვალების ორდენი მიიღო, ჩვენი სტუმარი გია მურღულია იქნება. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ნოდარ ჯავახიშვილი, ბატონო ნოდარ, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. საღამოშიდობა. თქვენ ხართ ერთადერთი ადამიანი ეროვნული ფორუმიდან, რომელიც იქ მომხდარ ცვლილებებზე რაიმე კომენტარს აკეთებს. ამიტომ სწორედ ამ შეკითხვით უნდა დაიწყო თქვენი საუბარი. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენ თუ აპირებთ მართლა ეროვნული ფორუმის დატოვებას, იმიტომ რომ უკვე რამდენიმე დღეა ამის შესახებ საუბრობენ და ვრცელდება კულუარული ინფორმაცია. მე თვითონ ძალიან მაინტერესებს და რამდენიმე დღეს იმეც დამირეკე ჟურნალისტებმა. მართლა იყო ეს პატარა პერიოდი, როცა მე არ ვიყავი ოფისში, მაგრამ ამ ქვეყანაში ვიყავი და სერიოზული ტრადიციული თუმცა სამწუხარო საქმით ვიყავი და გავეფური და მაშინ ვუთხარი, რომ მე არსად არ წავსულვარ და არც ოფისში არ ყოფილვარ, იქნებ ქეც გამანთავისუფლეს, მე ვუთხარი და არ ვიცი. დღეს ვიყავი ოფისში და არავის არ გამონთავისუფლებია. აქ საუბარიყო თქვენინებით წასვლაზე. არა, თქვენში მოგივლეთ. როგორც ჩანს, ირაკლი მელაშვილის გადაწყვეტილებამ ვიღაცა ჩვენთვის ძალიან კეთილ მოსურნეს. ადამიანს გაუჩნდა მაგისტანა სურვილი, რომ ბარემ მივაბავთ ამას, რომ ეროვნული ფორუმი იშლება. გასაგებია მისთანა კეთილ მოსურნეები ყველა პოლიტიკურ ძალას და მით უმეტეს ეროვნულ ფორუმს ყოველთვის ბევრი ყავდა. და აქედან მომდინარეობს, როგორც ჩანს, ეს ჟურნალისტები რასაკვირველი აიტაცებდით, მით უმეტეს ფაქტი არსებობს ირაკლი მელაშვილისა. ჩემი წასულა მოსურვის საკითხს ჯერჯერობით მე თვითონ წვეტავ. და მიუხედავად იმისა, რომ მე მესმის აჟიოტაჟი ნამდვილად, იმიტომ რომ ჟურნალისტები სამწუხაროდ ჟურნალისტები მიგაჩვიეს პოლიტიკოსებმა, რომ სიმართლე იშვიათად უნდა თქვან. და მე ძალიან ბევრი მინახია ხელისუფლებიდანაც განცხადებები და ოპოზიციური პარტიიდანაც, რომ არსად არ მივდივართ, არავის არ უერთდებით, არავის არ ვაკეთებ და ზუსტად რამდენიმე საათის მერე. ამის მიზეზი, ჩემი აზრით, ბატონო დარმაპატიეთ, რომ გაწყვეტნებთ, არის ის ინფორმაციული ვაკუუმი, რომელიც თვითონ ფორუმმა შექმნა. ანუ დღევანდელ დღემდე არავის თქვენს გარდა უკვე 4 თუ 5 დღეა გასული, არანაირი კომენტარი არ გაუკეთებია. შესაბამისად, ბუნებრივია, როდესაც კომენტარს არ აკეთებენ, ვრცელდება უკვე სხვადასხვანაირი ჭორი თუ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ აი ჩემთან ჟურნალისტები დიდი ხანია რაც თანამშრომლობენ და ვერ გაიხსენებენ შემთხვევას, როცა ჟურნალისტთან ურთიერთობის ინიციატორი ნოდარ ჯავახიშვილი იყო. ვერც იმას ვერ გაიხსენებენ ფაქტობრივად, რომ მე როდისმე მათ ან ინტერვიუზე უთხარი უარი, ან შეკითხვაზე არ გავეციქნება. ამ შემთხვევაში გამონაკლისი. თქვენ მაგალითად აი ესეთი ისიც მითხარით, რომ შავიშვილის ტოვებს თურმე. დიახ, ასეთი ინფორმაციაც გავრცელდა, სხვა შორის იმავე დღეს, როდესაც ირაკლი მელაშვილის წასვლის შესახებ შევიტყვით. ეცერა ყველაფერი შეიძლება. თუმცა რა თქმა უნდა დაუდასტურებელია ეს. აბსოლუტურად. ეხლა შავიშვილი დღეს კი იყო ცოტა ხანი მოსული, მაგრამ გაციებულია ძალიან სიცხიანი და წავიდა ისევ სახლში, მაგრამ ვერც წარმომიდგენია. ესეთი რამე გულში გაევლოს, რომელიმე ფორუმის რომელიმე წევრს და მით უმეტეს თვითონ ბატონებას. უბრალოდ კიდევ ერთხელ გეუბნებით, გაჩნდა რაღაცა საფუძველი ჭორისა, ეს ჭორი ააგორეს, რომ საზოგადოებას შეიქმნა შტაბისტულება, რომ გაიხლიჩა ეროვნული ფორუმი. არაფერი ამის გავსი არ არის და მე მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა, მით უმეტეს ჟურნალისტები, ვერც ჟურნალისტები და ვერც მაყურებელი ვერ დამწამებს ცილს, რომ როდისმე რამე დამიმალია, ვიცი თქმაც შესაძლებელია და როდისმე ტყუილი მიტყვია. პირველს
imeteri trasa curiole se dați mimisul, nici nici aici, nici aici, asul a mosului și sacred. Sair tot, da, un tavor, pe visac, mi-s mitoi, ba ce am inițiativit, arșetis, ce am smurțam și. Am bine că limbele și umbra ați gata, da, un tavor, pe visac, mi-s mitoi, ba ihot, conia. Rasa curvelie, rasa curvelie. Tumca, Irakli, ta visi axna, ta visi mosazrebebi, ta visi probleme, bide, iz arțasula, sair tot. Politicii din, obrovot partiuli politicii din, sau vedeți, mi-era tot gazmugonia, roi, zdroi, bitia. Tum se apucat, ima se dum, iraduli țari, șezi dreba, iko, džahuri țari, șezi dreba, politicuri, am ascultat la presa, bătit on Irak, liga, ketebs, am scăzut debas, magram, amis, adamieni, ptavi suplebierie, în arabi sarcu, aval de bulept, titon scuetamen, titon voi bulubni, gadați scuetit debas, magram, araperim scavsi, scua, politicul liderii bismimar. Aratu argamegia, verți armomidgeni, imitor, escalt, eu îți dau 3 saate, picrops, dați scovrops, forumis cu alin delitrit, cu șin delis analizit. Anu, am trebuit să atuiți dat obul forum, eu tirac le-am la șufta, mi se urles, Magda Popia șuf, e soria de mine. Scoate și urles, me esat stres gavige, imitor, bro, nu arul ich mebi. Mi-o hrete mi s-a rofis și arvi, ca mai inți modiu de damit, umede jurnaliste, mire ca ne dame ghit hebutnen, vreau v-am bobdi. Absolutorat gulți pe latro. Mi arvici, ihu amaze la paraki, ma gram țavida tu ar arvici. Cum stai la partea lui? Cum stai la contact? Ai nahet, ce chit cu sa survilița argamcenie, mi te umbro, ici cu empirea de atrome. O geahuri tragedie conde, pana șuice, supolani, iertat, ihu ne, norger, mosul de vida, tito saate, ihu ne, da, sau brobdit, te iracleți, ma ce ori si ho. Erzot, ki sau brobeni maze, rom, Irakli Melashvili ari qo momkhre, rom forumi sheertebuda sakhalkho krebas da daechira mistvis mkhari, is upro saarchevno sistemis shetsvisken ikhreboda. Tu shegidzliat da dasturot es. Akhir verts da dasturot da verts uarqob, tumtsa getqvit shems mosazrebas. Irakli rasakvirvelia sulis chamdgmeli iqo im natsilisa, romdzes tken korusvit khaze, saubari aris saarchevno garemos shetsvla da mi ar gamovritskav, ro iqo ce mi-am unat cele obi zgari și ragați camati. Da, camati ce ulebrivi am bavie, da, mezzalian și rat puconie, sa gutari poziția, zogger gamitania, zogger da usa butebia, trebuie să plata se iadare. Tu să medresi Iraklisan, hangzlibi sau bris, ce să zbu varconda, hazgasmit mitraro, sahalho kreba, ce mi-am misi sau baria, care are politica, o cea de buni, pirda primitra, nu, dar ecla, arari magistru, mega urbodi, televizia și lucru. Magram, Icodero, Araperi, ca și Rima, ca Sahalho, care este în Arabs. Memeti Vermova, Sarima, asta sau Bari. Cum ni pirati poziția Rogorii cu Sahalho, care este în Arabs? Asta e o partie, și s-ar tot musa zrebe, biga copili, ansar, ce un codexi, ansar, ar arci cod arci, arci cod arci de gaz. Pirikit mi-a acțiat curat greba. Ce în stilop, vela și s-a zleblu, băga, movic, în odertman, te-a dat ca și Rima, vine rapid, ispire, psamas. Ratul arșeit de basahalho care este normalul, structurireba, misi chamokali beba, da misi de basahalho care este gamokeneba, tu gnebaut, sarșeunul, garemul și sulaze. Cum s-a pus în cuvântul de partire, bi-a arestrebian, mula parakebeb, subraut, asa tot simbolul rat, da, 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 ჩართულები, ყოველდღიურად გვაქვს ინფორმაცია, მონაწილეები, აუცილებლად გვითანხმებენ ყველა საკითხს და მე გარწმუნებთ, რომ ჩვენ აქედან უკან არ დავიხევთ, იმიტომ რომ ერთი მეორეს არათუ არ გამორიცხავს, პირდაპირ არის ურთიერთდაკავშირებული და ერთმანეთს მხოლოდ ავსებს. Ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ მოლაპარაკებით ეს საკითხი არ დამთავრდება. Აუცილებელი იქნება ზეწოლის რაღაცა ბერკეტების გამოყენება და სახალხო კრება ამის იქნება შესანიშნავი. Თუ კი ჩვენ მოახერხეთ მისი სწორედ ჩამოყალიბება და სწორი მიმართულების მიცემა და ეს ჩვენზეა დამოკიდებული.
Anu, când ești la geomne, bit, erdin, ce e covaltul suizaplit? Ai, hai, lasă martevia, mi s-a acțevat zalior tuli, mă grab. Gadat gasa, ca și ulde, sau vidă, heli suple, va fi unde cea a ta rozar ce ne-i. Rahat organul mai ins da cu cir de buda. Ești că tu ai șirat ta gusov, ce în sahal cu crebis, nu crebis. Nahet, pe vrișem prăva, să dat sahal cu crebis, an ramem zgavsi. Organul și cum s-au ținut de bluba, și ei zliba. Mă gândesc că nu crezi, nu crezi, nu crezi, nu crezi, nu crezi, nu crezi, legitimul organul. Cartfeli, halkis, arceuri, ubrovot, auzilebeli, icneba, amaze, icneba, alba, tehlamușe, vom emiti, sa halko crebaze, uprodet, aluri sau bari, mi-te urot, șabat, icneba, dar bazi și creba, da, mi-e pirvalat, mi-e virep, monacile, obaz, da, chiar ați azreb și vagereb, da, da, spun, poadvili, icneba, dar ați tovare, mi-eram din atasuiți, arcerti, seriozul, legat, scoate, leba, cer, mi-e rebuli, iar are, dar bazi smir, magram, mevtuliro, es organo, zalian, bevri, mi-martuleba și. Și ei zleba icos, gadam scoate, dați amponi, în buzola și rămâne să fac opoziție, maciuri se romului porumie, se văd, rămâne de heli suplebi, din arde, cartuli halti s-a zis tot. Ideea că gândim, arasul des ardami piri spirebia. Da. Gaxul. Nu ucide o dimisarum, s-a hahu creba, ger heli suplebi, șeți fost moit hozdam, holo cem de ga arce unebiciatare, bas. Holo dimisarum. Mai în țarul piri spirebia, e sorry. Da, mai în țarul.